ბოლო ხანებში რუსეთის მიერ საქართველოს ფრენების აღდგენას და საქართველოს მოქალაქეებისათვის სავიზო რეჟიმის გაუქმებას საზოგადოებაში დიდი აჟიოტაჟი მოყვა და ბევრმა ეს იმითაც ისე აღიქვა, რომ თითქოს რუსეთი აპირებს საქართველოსთვის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას, ან თუნდაც ნდობის აღდგენაში რაღაც წვლილის შეტანას და ამას სამწუხაროდ ბევრი პოლიტიკოსი საკუთარი დივიდენდების მისაღებადაც იყენებს და რეალობა არის სულიად უფრო მკაცრი და უფრო დაუნდობელი, იმიტომ რომ არ არსებობს საჩუქარი, რომელსაც რუსეთი გაუკეთებს საქართველოს არაფრის ფასად. ეს საჩუქრები შეიძლება პირად ცხოვრებაში არსებობდეს მეგობრებს შორის, მაგრამ როდესაც სახელმწიფო, რომელიც წლების განმავლობაში მილიონობით დოლარს ხარჯავს იმისათვის, რომ საქართველოს ტერიტორიებზე, ამ შემთხვევაში გულისხმობ აფხაზეთს და სამხრეთ ოსეთში, ცხოვრება ადამიანებს, პენსიები გადაუხადოს, ფისკალური პოლიტიკაში შევიდეს საკუთარი წილით და ასე შემდეგ, ის რა თქმა უნდა ამას საჩუქრად არავითარ შემთხვევაში არ გააკეთებს. ამის უკან დგას მის მიერ განსაზღვრული გეგმა და ამ გეგმის შესაბამისად მოქმედებს ის. ისევე როგორც ეს ფრენების აღდგენა და ვიზების გაუქმებაც, ეს არ არის გუშინ დაწყებული პროცესი. ამის შესახებ რუსი ანალიტიკოსები დიდი ხანია წერდნენ და საუბრობდნენ და რეკომენდაციებითაც მიმართავდნენ საკუთარ მთავრობას. აქედან გამომდინარე, ამაზე დიდი იმედების დამყარება და ამაზე უხეშად რო ვთქვა, აჟიტირება დილეტანტიზმია, იმიტომ რომ ამ ქვეყანას, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, ხშირად ახასიათებს პოლიტიკაში დილეტანტიზმი. ერთნი ამბობენ, რომ რუსეთმა არაფერი არ იცის, მეორეს საერთოდ წარმოდგენა არ აქვს ამ ქვეყანაში რა ხდება და ჩვენ მივახციეთ იმას, რომ 30 წლის თავზე ქვეყნისათვის უმნიშვნელოვანესი მტერი, რომელიც სულ რამდენიმე კილომეტრშია ჩვენგან და ძალიან დიდ წილად არის წარმოდგენილი საქართველოს ბიზნესში, ძალიან გავავა უფერფრთალეთ, აი მარტივი გავხადეთ, დავიყვანეთ ის სანტექნიკა, რადგან არ არის, ეს არის რუსეთის ბრალი და ასე შემდეგ. ესე არ არის, ეს სახელმწიფო ჩვენზე ძალიან კარგად მუშაობს. ქართველი მეცნიერებით წერენ იმას, თუ ყოველდღიურად რამდენი ადამიანი მიდის სამსახურში იმისათვის, რომ შეისწავლოს რა ხდება საქართველოში, რა პროცესები მიმდინარეობს და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან დიდად ბიუროკრატიული ქვეყანა, მაგრამ რა თქმა უნდა, იქ ცოდნის წარმოება საქართველოსზე აქტიურად მიმდინარეობს. განსხვავებით ჩვენი ქვეყნისგან, ჩვენს ქვეყანაში რაც უფრო დრო გადის, რაც უფრო დიდი დრო გავიდა საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან, მით ნაკლები წარმოდგენა გვაქვს, რა არის რუსეთი, როგორი სახელმწიფოა, როგორ მუშაობს ეს ინსტიტუციები იქ და შესაბამისად ვართ აი ამ სრულ დილეტანტიზმში და ბევრი რამე რაც ხდება ამ დილეტანტიზმის შედეგია. და აქედან გამომდინარე, არ ვიცი რა იქნება, ეს ჩემს კომპეტენციას ცდება, მაგრამ ის, რომ დღეს ჩვენ უბრალოდ არ გვესმის რა საფრთხესთან გვაქვს საქმე და რომ ამ საფრთხეს აქტიური მუშაობა, აქტიური საუბრები და სხვადასხვა ინსტიტუციების გამოყენება სჭირდება, ეს ფაქტია. უბრალოდ ამას ყველაფერს მე ვერ ვხედავ.